გაუმარჯოება მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ 99 ღამე ტყეში, ოღონდ არქტიკაში. უნდა გადავარჩინო ბავშვები ზამთარში. აი ეს თამაშია, მგონი პაროდია არის, ანუ ზუსტად 99 დღე ტყეში არ არის, როგორც ვიცი. Well, სად ვარ, კაცო? კარგით. სადღაც მივდივართ. აქ რა ხდება არ ვიცი. უნდა გადავრჩე 99 ღამე. და უნდა ვუშველო ბავშვს, რომელიც ყინულებშია გადაკარგული სადღაც. რა სახალწლო ვაიბია, ხედავთ, რები მაქვს აქ. მაინც ეს რაც პალმე ბანანი იზრდება არქტიკაში, ზამთარში. ვაიმე, ეს ვინ არის? ვინ არის, ვინ ხარ? ვაიმე, მკლავს! კაი, ავიღოთ ეგ. ავჩეხოთ ხეები, ავანთოთ კოცონი. <gasps> პინგვინს ვხედავ! არ არსებობს პინგვინი. აუ, არ აღარ მეტევა. Sorry, კურდღელო, საჭმელი მჯირდება. აუ, რა პატარა ის მაქვს. ჩანთა, არაფერი არ ეტევა. აჰა, მშვენიერ რა. რა გვჭირდება ხო? აქაც დაგვჭირდება maybe კურდღლის ფეხი. ეს ბანანი რა არის? აა, ვა, ასწრაფებას მაძლევს. მაშინ მაგარია. მაგრამ კი უცნაურია, მაგრამ რა ვქნათ ახლა. ესეთია ცხოვრება. ო, უფრო კარგი აქვე ეგდო. ოკეი. მეთქი მომიწევდა ყიდვა. მით უკეთესი კაცო, რას იძახი. ვაიმე გული გამისკდა უცებ. ვერ მივხვდი რა ხდება. ეს ვინ არის? ფოქსია? ვერ გავიგე. ბოლოს და ბოლოს. Frost room-ი. შემიძლია შევჭამო სოკო? გაყინული. აუ, ბევრი ხე უნდა მოვჩეხო, რომ საწოლები გავაკეთო, რადგან აქ მარტო ვარ. დამერხევა. კაი, ნუ მჭამ. ბიჭო, ფეხს არ მომცემს, კუც თუ რაღაცა ჭირდება მაგას. აუ, აქაურობა ღამდება, აქაურობა უნდა დავიარო, მაგრამ პირველ ღამეს აიმე, ყველაფერი მივარდება. სანამ დრო მაქვს. რისი ხმა არის? რა უცებ ღამდება? ვერც გაიგებ ვერაფერს. აქ რა ხდება? აჰა, რაღაც ქუალი ვიპოვე, რაღაც რკინა. აქ რა არის? რაღაცის ყიდვა შემიძლია? Thank you, არ მჭირდება. <gasps> თვალებს ვხედავ. ვინ ირემი, შენ ხარ? ბიჭო, შენ მაინც ეს ვინაა? Excuse me, ვინ ბრძანდებით? What the hell? ბიჭო, წხნდა არად კაცო, უბრალოდ გიყურებდი, ხო? რა პრობლემაა აქ? ციტუ ეს რა ინტროვერტი აღმოჩნდა? აუ, წავალ საწოლებს გავაკეთებ, რომ ღამე უფრო სწრაფად ჩაიაროს. მიდი, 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 მიდი. ვაიმე რა, გარბეჯები ჩავაგდე აქ. არ მინდოდა? Sorry, არ მინდოდა. ვაიმე, რისი ხმა არის? რა ხდება? <gasps> სადღაც ჯადაბაჩი ზის პატარა საწყალი ბავშვი. კიდე კაი საჭმელი აქვს, იყინება. უნდა ვუშველოთ, მაგრამ შემიძლია რომ ვუშველო? ჯერ გაუმჯობესებული რაღაცეები მჭირდება, ხო ხვდებით ახლა? აქ ეს ტიპი მოვიდა. რა უნდა მივცე, ერთი უნდა მივიდე ვნახო. მიდი ჩქარა დაჩეხე ეს ხე. კაი, სად ხარ? ბაჭის ტყავი, ფეხი არა ტყავი, საიდან ავიღო ტყავი მაგის? აუ, რა გავაკეთე? სხვაგან უნდა ჩამეგდო. აუ, ერთი საწოლი მაინც მინდა გავაკეთო რა, გეხვეწები. ბაჭის ტყავი საიდან? ის ვინ არის თეთრი? პინგვინი რომ მოვკლავ, რა საყვარელია პინგვინი. აუ, იმასთან მეშინია მისვლა, იქნებ და მომკლავს. აი, რა ცხოველები დადიან? ყველაფერი შევჭამე აქ. მოდი ბანანი შევჭამო. ბანანი შევჭამოთ. აუ, ეს რა არის? რამე სკივრები მინდა, რა პატარა რუკა, სკივრები მინდა. რა არის ეგ? What? What? რა? ეგ საიდან? საწოლი? რო ავიღო? ეგ რა პონტი, ეგ სად მოვხვდი? დავუშვათ რო დაღამდება. ჯანდაბა და რა არის ეგ? Hot core. ღამდება. ღამდება, წავედი სწრაფად. აუ, ბანანი მჭირდება. აა, ცოტა მალე იარე. ეს ბაჭი არ არის, ხო? ეს ხმებია. და იქ დავთისავ გარშემო, ხო? აა, ეგ ფოქსია, ხო? მელა ყოფილა. დამავიწყდა თამაში რა, რა უბედურებაა. იმ გიჟ ფისოც ვერ ვხედავ ჯერ. კატა რატო გახდა? ვაიმე, ღმერთო. აუ, ის ტიპი აღარ არის, ხო? ჯანდაბა მაგის. იეს, გადიდდა. აი, რა გვაქვს აბა? საწოლი შემიძლია გავაკეთო? არ მყოფნის? აქ დიდი ხნით ვართ. აა, ხო, რაღაც რო. ვაიმე ბოდიში დაგარტყე. რაღაცაები ხო ჩნდება მერე, ერთი წამით შემიძლია აქ შევხედო. აი ეს ხო არ იყო, რო ვადიდებ მერე რაღაცები ჩნდება. აბა რა არის აქ? რას შემომთავაზებთ? ქუალი. აუ, სკივრი მინდა რა, გეხვეწები სკივრი მაინც იყოს. ვაიმე, სად ვარ? <gasps> სკივრი. აუ, კაი ნაჯახი მინდა რა, გეხვეწებით. ერთი კაი ნაჯახი. აბა რა არის? ბექპეკი პინგვინის, მაგრამ აქ უკვე ეს რაღაც რა შვება. აა, შემიძლია დავამტვრიო? და რას მომცემს? აა, წყალი? რო ვითევზაო ხო, მაგრამ არ მინდა. არმორი ვიპოვე. აა, მარტო ეხლა შევამჩნიე, რომ ყინვის რაღაც მაქვს. ანუ ვიყინები ნელ-ნელა და ამ შკალასაც უნდა დავხედოთ ხოლმე. ეგ რა არის, რა ვიპოვე? აუ, არ ვიცი რე, რაღაც დებილობებს. ღამდება, მიდი მალე, მალე იმოძრავე. მაინც ერთ ბანანს შევჭამ ეხლა და ეგრევე გავიქცევი, აი მერე კაია, ასწრაფების რაღაც რო არის. აა, ნუ აუ. ეს ალბათ აქ შემიძლია ჩავდო. Blizzard Peace. რა არის? რა არის, არ ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში. აუ, ერთი რაღაცის მეშინია, რომ ისინი მოვლენ მერე. ვაიმე, რისი ხმებია, მგლები არიან. ეს კატა სად არის? კრიპი ხმებია. ეს ბანანის ხე შემიძლია მოვჩეხო, ხო? აა, ბანანები დავარდა, რა საყვარლოა. გათენდა და ჩვენ ცოცხლები ვართ. მოდი ეს ერთი გამაკეთებინეთ რა. აჰა, სადმე აქ დაუდგაო. აჰა. ესეც თუ შემიძლია. არა, ბოლტი, შმოლტი და რაღაცები გვჭირდება ამისთვის. ეს რატო დადის? რატო დამყვება ეგ? რატო დამყვება ეგ პატარა ვიღაც? ჩემი ფეთი გახდა? რატო დამყვება, ვერ ხვდები. კაი, ეხლა ტყუილად დრო არ დავხარჯოთ რა. ბავშვს რო ვუშველო, maybe შემიძლია? მოდი ვნახოთ მაინც სად არის, იქნებ კარგ რაღაცას მოგვცემს. 500 რაღაც მეტრი. ხო, ჯანდაბა. სადღაც იქითაა, მოკლედ. ვნახოთ საერთოდ მგლები იქნება თუ ვინები. ეს არის, მივედი? შესასვლელი სადაა? სად ჯანდაბა შესასვლელი კაცო. <gasps> What the hell? ბიჭო, ესე როგორ გაჩნდა? რაღაცებს მესვრიან. დვინები არიან, ვიღაც აბორიგენები. აუ, თოფი მჭირდება აქ. რა უბედურება არის? მგელი ვიპოვე. <gasps> მოკვდი, მოკვდი, მოკვდი. ბიჭო, რამხელა მგელია რა, რა არის? ბიჭო, მოკვდება თუ არა? მოკვდი რა. ტვინი გაღუნა რა, იქნებ დამჭირდება რომ რაღაც გავაძლიერო შემდგომ. აუ, აქაცაა სადღაცა სასასვლელი. ბუ იქნება? თუ ვერ მოვასწრებ. ესენი მეღადავებიან ხო? არასწორად ავედი. აბა აქ არა არის? <gasps> ტყვიები. რისი ხმა არის? რისი ხმა არის? <gasps> სკივრი! აუ, ღამდება. ჯანდაბა უნდა მოვასწრო. ოპა! ოპა, ოპა, ოპა. წავედი! არ მოვკვდი? როგორ თუ? ო, ბანანი. ბანანი კაი რამეა რა, კაია. აქ რაღაცები ეხლა უნდა ჩავაგდო. ვაიმე არაფერი ისეთი არ მაქვს. აი, შემიძლია ეხლა ეგ დავამზადო? გაუმჯობესებული. ა, ხე არ მაქვს ვაფშე. გეთქვათ მერე ადრე. ეს რა გატკა რა, რა საშვება? რას ისვრის? აუ, რო გავდივარ ისეთი საშინელი ხმა იწყება. და კატა ვაფშე არ ჩანს, ანუ რატო? პირველ ღამეს დავინახე მხოლოდ. მაგრამ კი კაია. ვაიმე, გული მისკდება მეორე დღე რო იწყება. აა, ეს ვინ არის? გობლინები მოდიან? აა, რა უნდა? აუ, ბაჭის ის უნდა მივცე. ეს ბაჭია არის? ბიჭო, ბაჭია სად არის? წადი და იპოვე ბაჭია სადღაც. ვერაფერს ვაძლიერებ. ამ რა გატკით იქნებ და მოვკლავ იმ ვიღაცეებს, აგე აქ არიან. იმასაც რა გატკა? რითი ისვრის ქვები პროსტა და ქვები წესით? <gasps> ის ვინ არის? აა, მარტივი არის მაგათი მოკვლა. თან ქვები არ მთავრდება. უი, არა მთავრდება, მთავრდება. მოკვდი. Money, money, give me money. რა რთულია მოკვლა. წადი ჯოჯოხეთში. Dark რაღაც მაქვს. რა საშვება არ ვიცი. აა! რა უბედურ ბავშვო, წამოშვილო პარკში ჩაქსვა. აა, არა, არ ჩადიხარ? აი, maybe მაინც სკივს გავაღებ და წავალთ. ამის გამო მოვედი? მშვენიერ გამოქვაბულში იჯექი, აი რა არ მოგწონდა ერთი. წამოდი, წამოეთრი ეხლა ჩემთან იცხოვრებ, ჩემ საჭმელს შეჭამ ხო? ღამდება, წამომალე. წადით, მოფშორდით, რა უბედურებაა ბიჭო, დამიწავი. ოპა, შეგვიძლია კიდევ რაღაც რუღულსები გავაკეთოთ. მაგრამ რა არის? და რა მინდა? ეს აღარ იყიდება და საიდან ავიღო? ანუ გაყიდვაში რო იყოს. ოპა, აა მეორე ბავშვიც არის. მეორე ბავშვზე არ მაგ დრო. დრო კი არა, მოვკვდები. აბა ვნახოთ აქ დავათვალიერო იქნებ რამეს. ვაიმე, არა, მანდ არ მივალ, ვიცი რომ უეჭველი მანდ გობლინები იქნებიან. ბევრი რაღაცა არისო. კაი, ნაჯახი მომეცით ერთი ან რამე უზი. კაი, წავედით რა. ეს რა თმინდა აქ? წყალი არ მჭირდება რა, კაროჩე არ ვთევზაობ. არ მიყვარს თქვენი თევზაობა. ინვენტარი გავსებული მაქვს. რა ხდება? არა, ზომბები მოდიან? რა ზომბები? რა დრო ზომბები, ბიჭო, არც იარაღი, არაფერი არ მაქვს. ხო არ მეღადავებით? არა. არა! არ მაინტერესებს, წადით აქედან. კატაც აქაა. წადი აქედან, გობლინო. წადი ჯანდებაში. ეს კიდე კაი, სწრაფად კვდება, რა კაია. წადი ჯანდებაში დაგწვავ. ო, ეს შემიძლია გავაკეთო. შეხედეთ? მაგრამ პრინციპში რისთვის? ერთი ცალი. აქ რა ხდება ეხლა? ისევ ეს ვიღაც გობლინები. ეს რამხელა კვალია? რა ხდება აქ? ამხელა ვინ უნდა იყოს? დათუზე დიდი? რა უნდა ცხოვრობდეს აქ? ვა, მე 12 დღეზე ვარ და არ ვარ ჯერ მკვდარი. აი ეს რა უბედურება არის? მგონი მან ცხოვრობენ. ვინმე არის სახლში? აა! არა! ბიჭო, ბიჭო, რა უბედურება, ეგრევე როგორ ჩნდებიან? ღამდებაო. ხო, აქ არ ვიყავი. ძლივს, კაი ნაჯახი. ადრე მეპოვა. ამი სად არის ღამე? აა! ვინ არის? ე კატა არის? კატა მონსტრი. წადი აქედან. ეს ვინ ვირთხა, ნახევრად კატა, ნახევრად ვირთხა. უი, პრივეტი, რა საყვარელია, შეხედეთ. შეხედეთ, ავაი. ოთხკუთხედი პატარა. თევზს როგორ გავს? აბა რა, შემიძლია დავამზადო ისეთი რამე საჭირო, დაუშვათ. აა, ხე არ მაქვს ისე გული წამოვიდა. აა, წესით უფრო ყინავს ეხლა, რადგან უფრო სწრაფად მაკლდება ყინის შკალა. რამდენი დღე გადავრჩები, როგორ ფიქრობთ, დაწერეთ კომენტარებში. ჯერ 15 დღეზე ვარ. ვაიმე, ეს ნაჯახი რა კარგია. ადრე რომ მეპოვა, უკეთესი იქნებოდა. ძალიან სწრაფად ჩეხავს. ესე მოვჩეხავ. იქნებ ეხლა მომცემ ტყავს. არ მაძლევს კურდღელს ჯერ გეთ ძლივს ვპოულობ. მეორე ის რო არ მაძლევს არაფერს. ის ვინაა? ვიღაც ბიზონი? არ მინდა ეგ. მეთქი რისი ხმა იყო? კაცო, გამომეკიდა. წადი აქედან. თეთრი ვიღაც დამიცავი. კიდე კაი, აქ მაინც არ მოდიან. ის ვინ არის? ვინ არის? ეს დინოზავრია? თუ მეღადავებით? ეს ვინ არის მართლა? აა, გადი! გადი. აუ, ისევ ღამდება. შენ, მგელო, ესე პროსტა ვიდგები და ისე მოგკლავ. არ მაინტერესებს რა. ეხლა იცით რას ვიზამ? კიდე საწოლებს, აუ, არა, საწოლებს ვერ გავაკეთებ. საწოლები საიდან? ვაიმე, ვინ მკლავს? შე ვერ გავიგე. დიდად არაფერი ისეთი maybe სახიფათო არ ჩანს, რო გითხრათ. ამის დამზადება შემიძლია და გამეხსნა აი ესენი. ვა! ძალიან მაგარი საწოლი ვიპოვე, მაინცა უნდა გავაკეთო. ხე მაკალია, უცებ მოვჩეხავ ეხლა და ღამეები უფრო სწრაფად გაივლის. თუ გაინტერესებთ, შემიძლია ჩელენჯი გავაკეთო და გავატარო 99 ღამე ამ თამაშში. თუ გინდათ დაწერეთ კომენტარებში. და თუ გიყვართ თამაში 99 ღამე ტყეში, დაპაუზეთ ის ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ვიდეოები, რადგან ძალიან საინტერესო ჩელენჯები გველის. აჰა, გავაკეთე. რა ჯაბახანა საწოლი არის. ბიჭო, ესენი რატო დამსდევენ? ვერ გავიგე რა უნდათ. რაღაც ვირთხებით დამსდევენ. დღეს ღამით მონსტრი ძალიან აგრესიული იქნებაო დაიწერა. ვინ არის? ისევ გობლინები. თან ღამდება. არა! არ მინდა. გადით. გადით გეხვეწებით. აჰა, всё, კოცონი კარგადაა. მაგრამ მარტივი არის მაგათი მოკვლა. წადი. აუ, ჩემი ხე მოვჩეხე. დღეს კატას ძალიან შიაო. აი, მაგრამ ჩემგან რაღა უნდა. სად არის კატა? აა, სად არის? ან შენ დააბიჯე ჩემს მახეში, შენ დებილი ხარ თუ რა, ვერ გავიგე. ამას კიდევ კურდღლის ტყავი უნდა მივცე. საიდან ავიღო თქვენი კურდღლის ტყავი? საიდან, აი მითხარით ერთი. Yes, გავადიდე კოცონი. წავიდეთ დავიაროთ, ხო? ხის მოჩეხვაში როგორ უნდა ვიყო, დავიღალე რა. მინდა ცოტათი დავათვალიერო რა ხდება აქ. კურდღელს მართლა ვერ ვპოულობ. პროსტა არ არიან. ცოტათი უნდა ჩავაგდო კოცონში ხე, რომ მერე არ ჩაგვიქრეს. მეზარება ხოლმე ამის გაკეთება და ამდენი ხის შეგროვება. ესე კაია მართლა, რომ დავჩეხო ჯერ და მერე მოვიდე და წავიღო. ვაიმე, I'm sorry. შემთხვევით ჩაგარტყი. ეხლა დამსდევს, ვაიმე, ეს ხო გამადადგურებს რას იძახი? ეს ვინღა არის? აბა, ვაიმე, არა, არ მივალ, არ მივალ. სიკვდილი არ მინდა, არ მსურს ჯერ. დაცულად ვგრძნობ თავს, რადგან ბევრი საჭმელი მაქვს. კაი, ნუ მკლავ. კოცო ნიანთი, აგე კურდღელი ძლივს არ ვიპოვე ეს კურდღელი. მგონი ძლივს ვიპოვე კურდღლის ტყავი. ანუ ეს კატა როგორც მივხვდი, ანუ სულ არ ჩნდება. შეიძლება მარტო რო ვთამაშობ მაგიტო. დაუშვათ თქვენთან ერთად თუ ვითამაშებდი, სავარაუდოდ მაგრა დაგვერხეოდა. არა! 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 ეხლა დამერხევა ჩვეულებრივად. მოდით ვნახოთ ბავშვი სად არის. 900 რაღაც მეტრი აქეთ. პროსტა შევხედავ, ხო? რა ხდება მანდ და ვინები იცავენ? ისევ ის გობლინები თუ ვიღაც სხვა? სადღაც ვაიმე, ამას უნდა ავარიდო თავი. ეხლა უცებ რო გაჩნდებიან სახესთან, არ მინდა ხო ხვდები? ბანანს შევჭამ. აა! მაგას ვამბობდი, მაგას ვამბობდი. წადით ჯანდაბაში. ძალიან ძლიერები არიან. ძალიან ძლიერები ყოფილან ესენი. ძალიან მაკლებენ ეგრევე. ძალიან მაკლებენ ეგრევე სიცოცხლეს. აუ, სიცოცხლე მაქვს ცოტა, ვერ გავრისკავ. თან მემატება მარტო კოცონთან როცა ვდგავარ. აუ, იქ კიდე ვიღაც ვინ არის? ვიღაც დინოზავრი დადის, ვერ გავიგე ვინა. ეს ვინ არის? ვინ არის? გამარჯობა. რა ჩემი ფეხები ხარ შენ? ვინ არის? აუ, სიცოცხლე მაქვს ცოტა. არ ჩაგარტყა, გაიწიე აქედან. მომერიე, აბა. ვაიმე, ეს ვი ბაყაყი არის მართლა? აჰა, მაიცა, ამას შემიძლია რაღაც გავაკეთებინო? წადი ხე მოჩეხე, რამე გააკეთე, შეუსაქმურო. აუ, რამე ტყვიები მინდა და თოფი. აუ, ბოდიში პინგვინო რა. რას დამინდექი აბა წინ, მეფესავით. აა, ის ტიპი არ მოვიდა ხო? აა, არა, არის. წავედი აქედან. მივცემ ეხლა იმ კურდღლის რაღაცას მოდი აქეთ. აა, თუ ეს ის ბავშვი, აუ, ჯანდაბა, ის როდის მოვა? ვერ გავიგე. აუ, ჯანდაბა. ესენი რა მაკლია, თან ღამდება. ეგ მინდოდა ეხლა მე? კაი, მე მზად ვარ. უ, ფული. მე მზად ვარ. ზომბები მოდიან. აა, იცა, გობლინები აღარ, ზომბები იქნებიან? ზომბები წესით მარტივი უნდა იყოს. ეს კატაც აქვეა. წადით. რამდენი არიან? ბიჭო, არაფერი არ მაქვს. რა ჯანდაბა არის? სასროლი არაფერი არ მაქვს. ბიჭო, გააკეთე რამე დადის პროსტა დებილი. ავკრიფავ ცოტა თიმებს. ძალიან ბევრნი არიან, სასროლი არაფერი არ მაქვს. პროსტა კრუგებზე დავდივარ. მოკვდით. მოკვდით. ჯანდაბა. მაგათი. მოვკალი. რთული იყო, მაგრამ მოვკალი. აუ, ბევრნი რო არიან და მარტო რო ვარ, რთულია ეხლა ხო ხვდებით. გადი ბაჭი აქედან, ვინც ხარ? დამსდევ აქ? საჭმელი არ მაქვს, არ მოგცემ არაფერს. რატო დამსდევენ ვერ ვხვდები. აა! ხო გითხარი, ნუ დამსდევ მეთქი. ის გამყიდველი სად არის? სად ჯანდაბაშია გამყიდველი? რატო აღარ მოდის? ძლივს ვიპოვე კურდღლის ტყავი და ეხლა აღარ მოდის. ვეღარ დავებიან ესენი. 34 დღე არის. რამდენზე ავალ ერთი მაინტერესებს. მეორე ბავშვი როგორ გადავარჩინო, ეგ მაინტერესებს. კაია, აქ რო დავთესე ხეები, რადგან ეგ ზომბი ისევ? მაინც ესენი სულ იქნებიან? მოდი, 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 მოდი. მოდი, მოდი. ბიჭო, აქ გაიარე. კრუგზე დადის ვაიმე. ეს კაი რაღაცა არის, კიდე უნდა ავაწყო. იმდენი ავიღე, რომ რა ვიცი. აი რამეა მართლა, მომწონს? ან წესით გარშემო უნდა გამეკეთებინა, მაგრამ ასეც წავა რა ვფიქრობ. მოხვედი? აიღე ყურდღლის სად მიდიხარ? რათ მინდა ეხლა ეგ ნაგავი? კაი, ამას ავიღებ. არ მჭირდება, ჭადა, წადი ნაგავში. მელიის კუდი, აჰა. ო! ეხლა უკვე უკეთესია, ხო? უზის ავიღებ. უზი მაქვს. აა, პინგვინიც უნდა მოვკლა. მოდი აქ, sorry პინგვინ, მაგრამ იმედია ბუმბულს მომცემ. აუ, არა, არ მომცა. პინგვინები დამთავრდა. რა კაი დროსია, რომ მცოდნოდა რომ პინგვინების რაღაც ბუმბული დაგვჭირდებოდა, მოვკლავდი წინასწარ, მაგრამ არ ვიცოდი. სამაგიეროდ უზი მაქვს. კიდე მოდიან გობლინები. აუ, რამდენი თან ამხელ დუბინ. აა, უკვე აქ არიან, ხო? აუ, ძალიან მაგარი რამეა უზი. ეს ვინ არის? კატა? შენ ბიჭო საიდან? ეს ვინ ჩემი ფეხები არის? რა ბიჭო ვინ არის და საიდან მოვიდა? კატა წავიდა და მოვიდა ვიღაც მუტანტი. ო, აქ არ ვიყავი, აქ არ ვიყავი. აუ მინდა. აქ ზომბები არიან. მანდ როგორ შევიდე? იქნებ რაღაცა იქნება. არა, thank you, არა. ბევრი რაღაც გაჩნდა, მაგრამ ისეთი რაღაცეებია, რომ აქ კრესლოს დამზადება შემიძლია. რათ მინდა თქვენი კრესლო? ჯობია მითხარით ტყვიები სად ვიყიდო? აუ, იმედია ტყვიებია. მომეცი ტყვიები, ცოტა ტყვიები. Yes! ო, უზი მაგ. არა, სწრაფად. სანჯადობა, კაი, გობლინები მოდიან, კაი, გავიგე, ისევ ეს გობლინები და ზომბები, ხო? ოპა, ოპა. აა, გადატანე მალე! გადატანე ისროლე! აღარ მაგ. ბიჭო, ტყვიები ხო ბევრი მქონდა. რა პონტია? მოკვდი შენ, მოკვდი ბიჭო! მოდით აქეთ, გაიარეთ აქეთ. 46 დღეზე ვარ. წარმოიდგინეთ, ეს საიდან არის? კაი ხანია დამსდევ შვილო. რა არის? ო, ვულფის ბექპეკი. და კიდე ერთი აქიდო. ო არა! ო არა! ო არა! თავი გამადებენ! არ ჩერდება, არაფერც არ ჩერდება. 50 დღე გადავრჩი. ამაზე ვფიქრობ დავამთავრებ ამ სერიას და თუ გინდათ რომ გადავიღო ჩელენჯი, თუ როგორ გადავრჩები 99 ღამე არქტიკაში, დალაიქეთ ვიდეო, დამიწერეთ ეს კომენტარებში და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. დახვამდის.